ბომონდი ფუფუნავა და მოძალადე კაცი. აქ ვარ, ხო, და დაგირეკა შენ? აუ, დამირეკა და გაგიჟებული გამოიქეცი. აი მე კაფეში დამელოდეთო და რა ვიცი. აი მე ნეტა რა ჭირს, როგორ არის და რა ხდება იმ საქონელს დაშორდა საერთოდ? აუ ძალიან ნერვიულობ რა, რამე ხო არ დაუშავ. მე ეგეთი რაღაცა არ გამიგია. თან ცემდეს, თან უყვარდეს ამას, არ ვიცი. აუ არ ვიცი რა, ძალიან სულელი. მოვედი! როგორ ახართ? რავი, შენ როგორ ახარ? რავი. თქვენ? გოგო, ეს რა არის, გოგო? გოგო, არაფერი გიორგი მცემა. არაფერი გიორგი მცემა? ანუ ესე ამბობ რომ გცემა რომ არაფერი? ხო, ეხა აი ეხა როდის უნდა დაშორდე და დაუსვა წერტილი მაგ საშინელ ურთიერთობას? როდის შორდები? დღეს. მოიცა არ გჯერათ? კი, გადაწყვიტე, რომ დღეს საბოლოოდ დაუსვა წერტილი ჩვენს ურთიერთობას. ვაიმე არ იქა გონება გაუნათთა როგორც იქნა. ანუ მიხვდი ხო საბოლოოდ რომ კაცი რომელიც ქალს ხელს დაარტყამს, იმას არც უყვარს, არც სჭირდება ქალი და უნდა მოიშორო ცხოვრებიდან. არა გოგო, არა, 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 რომ ცემს მაგიტო კი არა. იმ დღეს რომ ცემა არც მომესიყვარულა, ისე ადგა და თავის ცოლთან წავიდა. გესმით, ეს როგორ ვაპატიო? გოგო, შენ ხო არ გასულელდი? კაი, არა უშავს, არა უშავს, რაც მთავარია, შორდება. ოღონდ უეჭველი დაშორდი. შემომხედე. უეჭველი. უეჭველი დაშორდი. უეჭველი, ვშორდები. არ შეიცვალო გადაწყვეტილება. შენ გამაგები. რა გინდა, რატო დამირეკე? რატო სასწრაფო რა საქმე გაქვს? ხო იცი რომ არ უნდა დამირეკო, არა ეგეთ დროს, არა რო არ წავიდე. აუ, გიო, მიყვარხარ და ტელეფონში რო არ მეთქვა და ესე რეალურად მეთქვა შენთვის პირდაპირ, მაგითო. თამუნა! არა, მიყვარხარ კი არა, გშორდები გიორგი. ხო. რა? ხო, რაც გაიგე. რა მაგ უაზრო მიზეზის გამო მომიყვანე გოგო? შენ ნორმალური ხარ ან? წავედი ეხლა მე უნდა წავიდე, შენ დამშვიდდი და რომ მოვალ მერე დავილაპარაკო წყნარად და მშვიდად არა, გიო, იცი რა, მაშინ რო დამშვიდდები დაგირეკავ. გოგო! დაგირეკავ კი არა, გშორდები გიორგი. სერიოზულად არის საქმე. რა სერი რა? არ ვხუმრობ. ვაიმე, ვუთხარი. ძალიან მაგარი ხარ, ძალიან. არ ვხუმრობ, გშორდები დღეს, აქვე, აი ამ წუთში. შორდება. გშორდები. აი მახსოვრე. რა გოგო, შორდები. შენ მე აუ ეხა იცი რისი ხარ? აი რისი ღირსი ხარ, იცი აი ეს რუსული ოქრო რა შენთვის რომ ვიყიდე იმენა რომ შესადგილებლად მეჩუქებინა, აი ეს უნდა გაგიკეთო კისერზე ეს ადამიანმა ხელზე და უნდა დაგახრჩო ესე. ოღონდ თან რაღაც მუსიკას უნდა ავუწერო, შენი კივილის ხმა არ გაიგოს არავინ რა. ფუ იმენა უხ გესმით რა თქვა? კი, გვესმის. რა რომანტიულია, წარმოიდგინეთ, ანუ თან მკლავს და თან მუსიკა უნდა ჩავრთო ფონათო. აუ გიო, რა რომანტიკოსი. შენ გოგო იმბეცილი ხო არ ხარ? რა რომანტიკოსი, რა ეს ბოდიალობ აქ. არა, მართლა ყელში ამოვიდა გიორგი, გშორდები. დღეს გადაწყვეტილია, აღარ შევცვლი გადაწყვეტილებას. მორჩა, ძალიან კარგი. გშორდება. თამარ მომისმინე. მოდი ეხა შენი საყვარელი კოქტეილი შევუკვეთოთ ბარში. ცოტა დავლიოთ, მოვდუნდეთ და ისე ვისაუბროთ, კაი? აუ მე რომ მიყვარს. გოგო, დაჯექი რა, რა. აუ არა გიორგი, გშორდები და დღეს ეხლა მოვა ჩემთან ადამიანი, რომელიც შენ დაგელაპარაკება სერიოზულად. ვინ და იმას დაელაპარაკე. ვინ ადამიანი? მაგრამ იცოდე, აი ესეთი პირუტყვი შენს გვერდზე არ უნდა იყოს თამუნა. დაშორდი და გაუშვი შენი ცხოვრებიდან სამუდამოდ. აი ესე იგი დამშორდეს, ხო შენში გადაწყვიტე, ხო უნდა დამშორდე. ხო და მაშინ თუ დამშორდით იმ სალონსაც ხურავ რა და ძალიან მაინტერესებს სად იმუშავებთ და სად გაიკეთებთ თქვენ შილაკებს და თმეებს რა. ეს ძალიან მაინტერესებს რა. კი ბატონო, დავშორდეთ, არ არის პრობლემა. დაემშვიდობეთ სალონსაც. გოგო, დაშორდი ესე პირდაპირ კი არ დაშორდეთ, ხო? ანუ ცოტა ხანი რაღაცა პაუზა აიღე და ცოტა აწვალე უბრალოდ შერიგებაზე. გოგო, იცი რატო სიყვარული ცოტა ვაფშე მაგარი, ბოდიში ერთ წამით. მოდი არ დავშორდეთ ერთმანეთს და რამე ახალ ბიზნესს მოგახონებ დაგაწყებინებ, გინდა? აუ, რა ბიზნეს? რამე და რაღაც დიდ ფართს ავიღებ რა ეს შენთვის და ის უპატრონო თავშესაფარი გახსენე და ეს უპატრონოებს შეყარე შიგ და შენ ბოზანდარად აქ. გიორგი! ნორმალურად დაეგზეთ ეხა მათ თორე დაგაყოლებთ ამაზე. უაზრო გოგო. ჩემ მეგობრებზე შენ? აი მე როგორ? აუ ძალიან ცუდად. რატო რა ცუდა ვინ არის გოგო მეგობარი ამათ შეხედე. ესენი არიან ეს სატანა ყველაფერი ამათი ბრალია გვაქვს. ვილაპარაკე ეხა ჩემ მეგობრებზე და ეხა ჩემი მეგობარი მოვა აქ და იმას დაელაპარაკე. ვინ შენი მეგობარი მოვა აქ? დაგელაპარაკება უფრო სწორად. ვინ შენი მეგობარი? ვინ? იცი ვინ არის ჩემი მეგობარი? აი გია სურამელაშვილ რო ვიდეოებში ახსენებს, აი ეგ არის. მოვა ეხა და დაელაპარაკე. დაგერხევა. შენ ნახე რა კაი გოგო, გადი რა, გამანებე თავი, თქვენ ვაფშე ხმა ჩაიგდეთ და მან დაეგდეთ ჩუმად რა. ეს არაფრის მაქნისი გოგოები. შენ პირუტყვი, შენ ხო არ გონია რომ ჩვენც მოგიტმენთ. გამარჯობა გოგოებო. როგორ ხართ? ხო ხართ? ჩემი ფუფუ. თამარ როგორ ხარ? თვალზე რა გჭირს? აუ მოგიყვები. მოდი, მოდი. რა ხდება რა არის? ფუფუ. ეს არის გიორგი. მოიცა ერთ წამით, ეს გახუნებული ბაბუაწვერა რატომ მომიყვანეთ? ვინ ჯანდაბა? აი ეს მომიყვანე გოგო საქმის გასარჩევად? ვინ არის ბაბუაწვერა ბიჭო? აბა რა არის გოგო ეს შეხედე, სული ხო არ უნდა შეუბერო. ვინა ხარ ძმაო შენ ვაფშე? მე ვინა ვარ ძმაო? ხო, ვინა ხარ შენ? ჩემი სახელი და გვარი გაინტერესებს ძმაო? ვინა ხარ მეთქი მესამედ გეკითხები ბიჭო, ხო მაინტერესებს ვინა ხარ? ბომონდი ვარ ფუფუნავა. ეგრე. აი ეგრე. ბომონდი ვარ ბრატ ფუფუნავა. ხო და იყავი მერე რა გინდა ფუფუნავა ხარ თუ ვინა ხარ? გამანებე თა ვაფშე რაზე მოხვედი აქ ძმაო შენ? შენა ხარ ძმაო რომ ჩემ დაქალებს რაღაც აწიოკებ და ჩაგრავ და რაღაცა ჩემ თამარს გინდა რომ შეურაცხყოფები რაღაცა. ბიჭო მომისმინე მე და თამარს თუ რამე პრობლემა გვექნება ჩვენ თვითონ მოვგვარდებით ერთმანეთში რა. შენი საქმე არ არის თუ რა გინდა ვაფშე? რა არის? ე. ვაფშე რა ობნელი ხარ ძმაო, ა? საბურთალოელი. სად ცხოვრობ საბურთალოზე ძმაო? ვაჟაზე ვცხოვრობ ძმაო, რა არის? სად ცხოვრობ? ვაჟაზე. ვაჟელი ხარ. კი. ვაჟაზე ვის იცნობ ძმაო, აბა ავტორიტეტებს იცნობ? რავი, შენ ვის იცნობ ძმაო, მე თითქმის ბუსკას იცნობ მუსიაურ ძმა? ვისა? ბუსკა მუსიაური იცი? არ ვიცნობ ძმაო. და ზუკას? ბუჭიკას? ზუკა, რა ავტორიტეტი არ გამიგია ძმაო, ეგეთი არავინ ვაფშე. ტატოს იცნობ ძმაო, ბუტიაურს? არ ვიცნობ ძმაო. არ იცნობ ძმაო? არ ვინებს იცნობ ბიჭო ვაფშე არ ვიცნობ ძმაო, ეგეთ ავტორიტეტს არა. ძმაო გეუნები რა. ტრაკი დააყენე თორე დაიკაწმენე. ტრაკი დავაყენო კი არა შენ ახლა იცი ვაფშე რას გიზავ ბიჭო? აი იცი რას გიზავ ბიჭო? იცი რას გიზავ მეთქი? აი რას გიზავ ბიჭო იცი შენ ვაფშე? თუ რამის გაკეთება კიდე მალე ქენი იცი. დროზე საშველი დააყენე თუ რამის ერთი წუთი თამარ. დაჯექი გეხოცები ნუ ნერვიულობ გოგოებო რა. ამის აბლატაო სად არის? შენ ძმაო მომხედე? გისმენ. მე რო გელაპარაკებ, ესე იგი გელაპარაკებ. ერთი წუთი თამარ დამიკავე. ერთი რამე იცოდი ძმაო რა. შორს დაიჭირე ჩემი დაქალისგან საქმე, გაიგე? თორე შენი ბინძური აურა აბინძურებს, გაიგე? ჩემ ლამაზ გოგო. და მეორედ ეგეთი რაღაცა არ გაბედო ძმაო რა, გაიგე? თორე მიიჯირყვნები ჩემო ძმაო, გაიგე? და შენი გოიმური სახე აქ არავის აინტერესებს. მომისმინე ეხა გისმინე და რაღაც სიტყვები ვერ გავიგე, მაგრამ სახეზე გაწერია რომ მაგარი საცემი ხარ რა და აი ეხლა ამ წამს შევასრულებ მაგ ყველაფერს და დაგშლი ძვლებში ბიჭო. რა გინდა ბიჭო ვაფშე გამაგებინე შენ? აი რა არის? რა გინდა მეთქი ბიჭო გამაგებინე? მე რა მინდა ბიჭო? მე რა მინდა თუ შენ რა გინდა? რისთვის მოხვედი მეთქი აქ გამაგებინე ვაფშე? გოგოებს თავი დაანებე მეთქი ძმაო და იცოდე ვის როგორ ელაპარაკო. ხო, აქ უპატრონო არავინ არის, ხო ფუფუ? აქ უპატრონო არავინ არის, თქვა გოგო. და ვინ არის აბა ამათი პატრონი? მთელი სალონი ამათი პატრონია, ძმაო. მთელი სულ ყველა ჩვენ სალონი ყველა ჩვენი პატრონი. ყველა ჩვენი პატრონია. რა თქმა უნდა. ჩვენ და საერთოდ იცი რას გეტყვი ეხლა? ძალიან ყელში ამოგვივიდა უკვე შენი საქციელებით. ან ორმაგად ამომივიდა მე პირადად ყელში. ორმაგად ამოსვლა რას ნიშნავს ერთი გამაგებინე შენ? ანუ ჯერ პირველ რიგში ჩემს გოგოს რო სცემ, აი ეგ ამომივიდა ყელში და მეორე კიდე ყოველ მეორე დღეს საჩუქრებით რომ მოდიხარ და მე და ანა აქ რომ ბოღმისგან ვსკდებით, აი ეგ ამომივიდა ყელში. ანუ ორმაგად ამოგვივიდა. აი შეხედე ეხა ამათ შეხედე არაფრის მომცემი ხალხი ეს. ვაფშე ფეხებზე მკიდია თქვენი აზრი აქ ვინც ახარ სულ ყველას. იმენა იმენა ფეხებზე მართლა ყელში ამოვიდა. ან მიდი ანა ზემოდან, ზემოთ. აი ერთხელ ხომ მოგწუდები და მაგრამ დაგერხევა შენ. კაი, ეხა დაწყნარდი ოღონდ. მოდი. დაჯექი შენ მან. მოდი. ხო დავჯდები. ამას უყურე შენ და შენ მომის გოგონი ეხლა აღარ გინდივარ ხო და ეხლა აღარ გინდა ჩემთან. სალონი რო გაგიხსენი მაშინ გინდოდა ხო? მანქანა რო გიყიდე, ოქროები რო გიყიდე, ამდენ საჩუქრებს რო გადოდ მაშინ გინდოდა ხო ჩემთან? იქეთ ის გაგიხსენი, აქეთ ეს უყიდე, იქეთ სახლი უყიდე, იქეთ მანქანა უყიდე, მაშინ მოგწონდი, მაშინ გიყვარდი ხო? და ეხლა აღარ გინდივარ ხო? სტოპ, ერთი წუთი. ანუ რაო, ანუ სალონი უყიდე? მანქანა უყიდე? კი, ოქროები ოქროები უყიდე? კი. შენი ნაყიდია ეგ ყველაფერი? აბა რა არის, ჩემი ნაყიდია ძმაო. ვინ შორდება? ხო არა გაქვს. ვიშორდები. აი ფუფუ ნახე რა მჭირს. არა უშავს, იქ აი ეს რა? ფუფუ თვალს დააკვირდი. იქითა თვალი ჩაიყიდე სარკეში, არ არის პრობლემა. სულ ცემს ფუფუ. მიდი ეხა ბალამდე მიაწექი რა, რისთვის რა არის ბიჭო? ერთი წუთი ჩემო ძმაო რა, ბოლო ჯერ გელაპარაკები რა. ერთი რამე იცოდე რა, რომ თამუნა და ეს გოგოები ეგრე ხელწამოსარტყმელები არ არიან. აი ეგრე. გაიგე? და ერთი რამე დაიმახსოვრე, რომ ამ გოგოებს ჩემი სახით მფარველი ყავთ. მომისმინე ერთ წამი შენ რაღაც არსებავ. ეს გოგო ჩემია და რასაც მინდა იმას უზამ. მინდა ნეკნებს ჩაუწრევ, მინდა თავის ქალას გაუტეხავ და მინდა გაუმთელებ. შენ მაგას არავინ გეკითხება, ბიჭო. ორი ნეკნი მაქვს მე დაზიანებული. ხო, შენც გაგიტეხავ, თუ გინდა კიდე ორს დავამატებ და აი, მეც გამიტეხავ. რა თქმა უნდა, გაგიტეხავ. კი, აქვე ეხლავე, ხო. ვიძაბება. კაი. კაი კი არა, ბიჭო, იმენა, რისი ღირსი ხარ, პროსტა გამოდი ერთი აქეთ, გამოდი. გამოდი ერთი აქეთ. გამოდი ერთი აქეთ და ავიხსენი ერთი რა გინდა ვაფშე და რისთვის მოხვედი ბიჭო აქ? ამხელა კაცი ვიღაცა დამიდექი აქ, რა ხა ბაბუა წვერა იმენა სულ იგივე რა გინდა ბიჭო აქ მოხვედი? კაცი ხარ, რა არსება ხარ ვაფშე? მიდი ფუფუ. და ყველამ დაიმახსოვრეს ბიჭო! ბომონდი ვარ! პუპუნავა.